Bravo, bravo, bravo. Bravo, bravo. Da წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, რომლებიც შემოგვიერთდნენ გადაცემის მეორე ნაწილში. უკვე წარმატებული და ძალიან წარმატებული მუსიკოსები, ბერკლისა და ჯულიარდის კურს დამთავრებულები, ბატონები ზურაბ კობახიძე და გიორგი მიქაძე. მოგესალმებით ბატონები, მოგესალმებით. ერთი სიამონება. დიდი მადლობა. გიორგი, იმიტომ რომ ჩვენ მაყურებელს ნამდვილად დიდ სიამონებას მიანიჭებდა თქვენი კომპოზიცია. და მანამდე მინდა მივესალმო კიდევ ერთ ჩვენ სტუმარს, უნდა ვახსენოთ და ვთქვათ ბუნებრივია ის, რომ ორივე დღეს აქ წარმოდგენილი მუსიკოსი არის განათლების საერთაშორისო ცენტრის ბენეფიციარი და ქალბატონ ნინო ჭელიძესთან ერთად ვისაუბრებ ზუსტად იმაზე, როგორ უნდა მოიპოვონ თქვათ დაინტერესებულმა ახალგაზრდებმა სამომავლოდ აი ეს გრანტები, რომელიც ამ ორი უნიჭიერესი ადამიანის შემთხვევაში ასე მოხდა და დაეხმარათ ასე ვთქვათ. თუმცა მანამდე კეთნა უცებად უნდა ვახსენოთ, რომ ჩვენ გუშინ ვიცით, რომ შეძგა საქველმოქმედო კონცერტი კონსერვატორიის დიდარ ბაში, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა და დატვირთვა ჰქონდა, არაჩვეულებრივი კონცერტი გამოვიდა, ვიცით და ამაზეც მინდა რომ დღეს ვისაუბროთ. მართლა ალბათ ძალიან სასიამოვნო საღამო გამოვიდა. არაჩვეულებრივი იყო კი, ნამდვილად. პირველ რიგში, რა ვიცი, მეც და გიოსაც და კიდე ყველა სხვა. არა, მართლა ძალიან ბევრი იყავით და ძალიან კარგი. კი, არაჩვეულებრივი, ძალიან წარმატებული მუსიკოსი გაერთიანდა ამ საქმესთვის და ნუ მე ძალიან მიხარია, რომ ასე ვთქვათ პატარა აგური მეც დავდე ამ საქმეს. დიდი იმედი მაქვს რომ გამოვა ეს კარგი საქმე მივა. ძალიან დაკავებულები ხართ. გიორგიც ვიცით რომ მანჰეტენის სკოლის მაგისტრანტია, თქვენც არანაკლებ ხართ დაკავებულები. როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს? აი როგორ ახერხებთ იმას რომ თქვენს მშობლიურ კუთხეს არ წყდებით, რაღაცა ყველაფერში მონაწილეობთ? იმიტომ რომ ეს არ იყო პირველი კონცერტი, რომელშიც თქვენ ასეთი წვლილი შეიტანეთ, ხომ? მართალია, კი. ხა დაკავებულობას რა შეიძლება, რა ვიცი. საკმაოდ რთული და ძალიან დატვირთული გრაფიკია, მაგრამ ამასთან ერთად კოლუმბიის უნივერსიტეტში კიდე ვსწავლობ მაგისტრატურაში. მაგისტრატურა არა, მაგრამ part-time management-ის ბიზნესი. სერიოზ დაკავებული ვარ. დაკავებული და ძილისთვის თუ არა. იმდენად დაკავებული ხარ, რომ დაკავებულობაზე რომ ვლაპარაკობთ, გეცინებათ, ხო? იმდენად ისეთი თემაა. არა, ეს რაღაც აღარ ჯდება უკვე დაკავებულობაზე, იმიტომ რომ შენ ჯერ კიდევ შარშან ისეთი გეგმები ქონდა, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ისე მოხდა, როგორც გეგმავდი. კი, მადლობა ღმერთს, ყველაფერი ნორმალურად, ანუ უბრალოდ ყველაფერი როგორ მოდის, შრომის შედეგად, ანუ მხოლოდ მხოლოდ შრომის და ანუ შენ მოხვიდეთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს დასაწყისი. არა, უბრალოდ ესე რაღაცა არის, ანუ შრომა ესე კი შეიძლება, თუ უბრალოდ რამდენად სწორად შრომობთ, ეგ არის ერთ-ერთი მთავარი რაღაცა. და ამას თქვენ თვითონ საზღვრავთ სწორი შრომას თუ ხარ. უბრალოდ ხოვრება გვაჩვენებს ახლა იქ, უბრალოდ. ენაკოი მათი გიორგი. გარდა იმისა, რომ კარგად უკრავს. იუმორის ნდობა არაჭულებია. გიორგი, თქვენ იყავით ასე ვთქვათ პირველი მერცხალი, მე მგონი, იმიტომ რომ ამ ასეთი მაღალი კატეგორიის სკოლაში თქვენ აღმოჩნდა და გიორგი მიქაძე რაღაცა ესე ლეგენდასავი ჟღერდა საქართველოში და დატოვა მამას, იცით? არა, იმიტომ რომ თქვენ ამ ხელას მიაღწიეთ, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მაგრამ ძალიან ბევრ ახალგაზრდას გაუჩნდა ასეთივე შანსი, აგერ არის ჩემი წმენა იმისა, რომ ეს წევადია. ესე იგი, შანსი იმისა, რომ შენ შეგიძლია მხოლოდ შენი ნიჭიერების და რა თქმა უნდა შრომის მოყვარეობის გამო მიაღწია ყველაფერს, რაც შეგიძლია შენ ცხოვრებაში, ხომ? აუ, ყველაფერი არ ვიცი ადამიანი. ნუ ეხა ასაკის მიხედვით რა თქმა უნდა. ამის მარსზე მივლენ უკვე და. ეს თქვენ ხო არ გინდა, თქვენ რაც გინდა და თიმას მიაღწიეთ. ყველაფერი შეული ადამიანს. მე არ ვიცი, ფიქრობ რომ უბრალოდ სწორად არის, ძალიან ანუ სწორად უნდა იყოს გათვლი ადამიანს რა უნდა თავის ხოვრებაში. ანუ მიზანი უნდა გქონდეს და მერე სწორად წარმართო დრო, მაგრამ რა, ქალბატონი ნინო ერთოს მიაღწიეთ. რა თქმა უნდა, აი ზუსტად შეიძლება ამ შეგაცვლა. სწორედ დღეს პირველ საათზე იხსნება პროგრამა, ქალბატონო ნინო, სადაც ორი ქვეყანა მონაწილეობს. საფრანგეთი და საქართველო. მოდი გითხარით. ორი სიტყვით ვიტყვი ამ მიმდინარე პროგრამაზე, რომლის წარმომადგენლებიც გიორგი და ჟურა არიან. საქმე იმაშია, რომ აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ დაკავებულობა სწორი მიზანდასახულობა, ასევე სახელმწიფო თანადგომა და დახმარება ყველაფერი ერთად, მაგრამ ასევე აღნიშნავდი, რომ ამ სტუდენტების და არა მარტო საქართველოსთან ასოცირება სურვილი არის მთავარი, სურვილი იმისა, რომ ისევ და ისევ შეინარჩუნო შენი ფესვი, შეინარჩუნო შენი კონტაქტი,
სულიერი და არა მარტო ქვეყანასთან და აი ამით მე მგონი აი ხნება ძალიან ბევრი რასაც თქვენ ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმიტომ რომ ძალიან ბევრს აქვს სურვილი რომ გახდეს ამ პროგრამის მონაწილე ზურას მინდა ვკითხო ისევ სანამ დაუბრუნდებით ამ თემას რომ აი თქვენ რას მიაღწიეთ ამ პროგრამაზე უზარმაზარი სტიმული იყო ხო რომ მარყოფილიყო ეს პროგრამა ანუ რამხელა კონკურსია და ნუ რა თქმა უნდა სტიმულია რომ შეგარჩევენ და ანუ ამ ხარდაჭერას გიცხადებ შენი ქვეყანა ძალიან დიდი ფაქტორია ნუ ფინანსურზე ხო აღარ არის საუბარი მაგის გარშე შეუძლებელია ნუ იქ ამ ამერიკა ძალიან ძვირი ქვეყანა არ მხოლოდ სწავლა არ მეცხოვრება ნიუ-იორკი განსაკუთრებით და აი ქაბატონმა ნინო ძალიან ესეთი ანუ რაც თქვა ძალიან ასე თქვა კონტაქტები ვიბრირებს ტი არ ვიცი სწორი სიტყვა თქვა სწორი resonates ხოლმე ანუ ხო მაგრამ ანუ თავარი ის არის რომ ჩვენ ვიღებთ განათლებას საზღვარგარეთ და ანუ ქვეყანა კვიდგას გვერდში მაგრამ აუცილებლად უნდა დაბრუნდეს ასე თქვა ეს ინვესტიცია და ასე თქვა ძალიან სწორად უნდა დაბრუნდეს ასევე არა მხოლოდ რაღაც სწორად განათლებას სწორად ხო ანუ უნდა ასე თქვა ეს ინვესტიცია რაც იდება ახალგაზრდა თაობაში და ჩვენში და ძალიან ბევრ ახალგაზრდა ქართულში ჩვენს გარდა მიმართულია ზუსტად იმისკენ რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს საბოლოო ჯამში ჩვენი რესურსი არის თქვენ ადამიანები და არა გიორგი და ზურა ორივეს კითხავთ აი იმ ყველაფრის მერე რასაც მიაღწიეთ საზღვარგარეთ რასაც კიდევ მიაღწევთ ზუსტად ვიცი იმ კორიფეების მერე ვისთან ერთადაც თქვენ ასრულებთ თქვენს აი რაღაც საოცარი წარმატებებია ვიცი აი საქართველოში ხომ არ არის თქვენთვის ძალიან პატარა სივრცე ამყო თქვენ ხო ორივე მსოფლიო მოქალაქეები ხართ უკვე დღესდღეობით ხომ კი ანუ ქვეყნისთვის საქმის გაკეთება არ არის აუცილებელი რომ იჯდე თბილისში და ანუ ისე ანუ შეიძლება კი არა ანუ საზღვარგარეთ უფრო მეტის გაკეთება შეიძლება შენი ქვეყნისთვის ანუ ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ვიდრე ანუ თუნდაც რომ იყო აქ ფიზიკურად და ალბათ მნიშვნელოვანია დავამატებ ზურას ნახოთ რომ პროგრამაში არის ჩადებული დავამატებ და აგვიხსენით მართლა ზურა უნდა მოვიდნენ ამ გრანტამდე ახალგაზრდები პუნქტი ახალგაზრდები დამეთანხმებიან რაც გულისხმობს იმას რომ ჩვენი პროგრამი დაფინანსებული სტუდენტი უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში და 3 წელი იმუშაოს ქვეყნის სასიკეთოდ საჯარო სექტორში რაც შეეხება კულტურის სფეროში მოღვაწე ახალგაზრდებს მათვისაც არის ქვეყნისათვის ეგრეთ წოდებული დაბრუნების მექანიზმი თუმცა ეს როგორც უნდა აღნიშნა არ არის ფიზიკურად ქვეყანაში ერთ ადგილას ჯდომის აუცილებლობა არ არის გამოკვეთილი თუმცა რაც შეეხება ამ ახალგაზრდების მიერ უკვე ჩატარებულ მასტერ კლასებს სურვილს იმისას რომ კურსდამთავრებულთა პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა წავიდნენ რეგიონებში და გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება საქართველოს რეგიონებში და რაც შეიძლება კეთილინების ელჩები გამოდიან სრულად სოფლიოში ხო ამ პატარა საქართველოს აი ამ დონის ასე თქვა ვარსკვლავებიც არადგენენ ხო თუმცა ქვეყანაშიაც ბევრს აკეთებენ და გააკეთებენ დამთავრების შემდგომ მათ ექნებათ საშუალება რომ კურსდამთავრებულთა ქსელური პროგრამის მეშვეობით ჩაერთონ ამ პროგრამის და არა მარტო ეს მხოლოდ მუსიკოსებზე რომ არ გამოგვიდეს და მაყურებელმა ვთქვათ არ შეცდომაში არ შევიყვანოთ რა სფეროებს მოიცავს ვთქვათ ეს გრანტები ზოგადად გეტყვით რომ ჩვენ არ ვართ შეზღუდული მიმართულებებით საგანმანათლებლო მიმართულებებით უბრალოდ არის პრიორიტეტული მიმართულებები რომელსაც მეტი ყურადღება ექცევა და როგორც არის განათლება ინჟინერია სტემი ტექნიკური მიმართულებები სოციალური მეცნიერებები საზოგადოებრივი მეცნიერებები პრაქტიკულად ყოფილი უბრალოდ ნაკლები სტიპენდია, კვოტირებული სტიპენდია გაიცემა ბიზნეს დამთავრებული უნდა ქონდეს რომ მოვიდეს ბიზნეს ადმინისტრირებაზე და სამართალზე კვოტირებული არის. სტუდენტი ჯერ ეწყობა და მერე მოგმართავს დაფინანსებით. ზოგადი პროგრამა ჩვენ მხოლოდ სამაგისტროს და დოქტოროს ვაფინანსებთ და მეხმარეთ თქვენს. ხო? სამაგისტრო და სამაგისტროზე სწავლობს ორი აპლიკანტი, რომელსაც ხედავს უფრო სწორედ ორი სტუდენტი. სადოქტოროსაც ასევე დიდი ყურადღება ექცევა, რაც შეეხება როგორ უნდა მოხდეს ჩვენთან ზოგადი პროგრამა. ზოგადი პროგრამა, რომელიც გამოცხადდება გაზაფხულზე, ეს არ არის ის პროგრამა, რომელსაც დღეს ვაცხადებთ, ამაზე ცალკე მინდა მოგახსენოთ. გაზაფხულზე გამოცხადდება პროგრამა, სადაც აპლიკანტებს ექნებათ საშუალება ჯერ ჩაირიცხონ იმ უნივერსიტეტებში და იმ მიმართულებებით, რომელიც მათ აინტერესებს. აქვე ადგილობრივად. არა, აქედან მიმართ, არა. აქედან შეუძლიათ ონლაინ აპლიკაციით მიმართონ და ნებისმიერ, ნუ ამ შემთხვევაში ჯულიარდი მენჰეტენ სკულ თუ იქნება ეს პრინსტონი იქნება გერმანიაში ნებისმიერი სკოლა პრინციპში არ ავარ შეზღუდული არც ქვეყნით და
არც ვთქვათ უნივერსიტეტი, მიმართულებები მეტნაკლებად შეზღუდულია, თუმცა აღა ისევ და ისევ ამას საკვალიფიკაციო ჩარჩო საკმაოდ ფართოა. შემდგომში ჩარიცხვის ფურცლის მოპოვების შემდეგ გაზაფხულზე მოდიან ჩვენთან და შემოაქვთ საბუთები, აქ ირჩევიან უკვე. აი რამდენი ირჩევა ვთქვათ თვითონ მიმართულებას თუ გაქვთ? კონკურსის ოდენობა როგორც წესი წელს მესამე წელია და წესით უნდა იყოს 30%-იანი ზრდა. ყოველ შემთხვევაში სააპლიკაციო პროგრამებში ესე ახომ და ვინ არჩევს, ვინ შეგან და ვინ ფიქრობს საერთაშორისო კომისია, საერთაშორისო კომისია, რომელსაც მოგახსენებთ, რომ არის როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე არიან სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელი პირები. გასაუბრებაზე აი აქაც ექნებათ საშუალება, რომ დამეხმაროთ და მითხრათ თუ როგორ მიმდინარეობს. უბრალოდ ორი სიტყვით მოგახსენებთ, რომ ემბარკის პრინციპით ხდება დოკუმენტების შემოტანა, დამოუკიდებელი პრინციპი, რომელიც მისაღებია, რომელიც არის მიღებული პრინციპი მთელს მსოფლიოში, ამ აპლიკაციების შეტანის გამჭვირვალე აპლიკაცია ქვია. სადაც შემოდის სააპლიკაციო ფორმა, 10 ადამიანი, 10 კომისიის წევრი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად აფასებენ სააპლიკაციო ფორმას, რაც ნიშნავს სააპლიკაციო ფორმა. დამეხმარეთ, სამოტივაციო წერილი. სამოტივაციო წერილი, რეკომენდაცია. რეკომენდაცია. რეკომენდაციები, მიღების წერილი, რა თქმა უნდა. დაფინანსება, დაფინანსება. დაფინანსება რამდენი თვითონ მიიღოთ სკოლიდან? დიახ. და ეს ყველაფერი პრინციპში ეგ არის, ყველაფერი. თავი საბუთები ეს არის. ხო, თავი საბუთები ეგერთა პრინციპში მეტიც მეცაც არ ვითხოვთ, ანუ ეს არის სარეკომენდაციო, ორი უნდა იყოს, ჯობს რომ ერთი იყოს უნივერსიტეტიდან და ერთი სამუშაო ადგილი და სამუშაო გამოცდილება დაგვაღიწდა. ეს აუცილებელია სამუშაო გამოცდილება. ეს სამუშაო გამოცდილება აუცილებელია. ეს კონდა სამუშაო გამოცდილება. რა თქმა უნდა, მე მქონდა გამოცდილება. სათქონდა გამოცდილება. ხო, ის მაინტერესებს. შავდი, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზტად ესე რომ ვთქვათ, ბერკლიდან მქონდა ესეთი სამუშაოდა წლის განმავლობაში ორგანიზტად და გუნდთან ერთად მუშაობდი. აა ბოსტონის ერთ-ერთ სამუსიკო სკოლაში მუშაობდი, როგორც ახალგაზრდა პროფესორი. ახალგაზრდა პროფესორი. და კომპიუტერი. მაგრამ გოგოკე პროფესორი. აპლიკაციო პროცესი არის ხო არაფერს ისეც, რაც ვთქვათ, უცხოური ორგანიზაცია არ მოითხოვდა. ვთქვათ, ამ შემთხვევაში სამაგისტრო ხარისხზე ჩასაბარებლად ნებისმიერი უნივერსიტეტი ბევრად ესე ვთქვათ, უკეთესი თვალით უყურებს აპლიკანტს, თუ აქვს სამუშაო გამოცდილება, ხო? ისე არ მიგიღებდნენ ამ პროგრამას. აქედან გამომდინარე, ჩვენი პროცესი ძალიან დაახლოებულია. მოგახსენებთ, რომ 10 ადამიანი უყურებს ამ სააპლიკაციო მასალებს და ერთმანეთისგან დამოუკიდებლად წერენ ნიშნებს. შესაბამისად, სარეკომენდაციო წერილი უნდა იყოს სამუშაო ადგილიდანაობად, ხო? ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სასწავლებლიდან, თქვა, წინა სასწავლებლიდან, საბაკალავრო ხარისხიდან, საინტერესო აკადემიურ მოსწრებაზე. ქალთანი და ორივეს სრული დაფინანსება ჰქონდა ჩვენს დღევანდელ სტუმრებს, რამდენადაც მე ვიცი, ძალიან განსაკუთრებული შემთხვევა, იმიტომ რომ მათ აკადემიური არჩენებისთვის მოხსნილი აქვთ საუნივერსიტეტო გადასახადები. ანუ ასეთი პრივილეგიური გამსახურებებისთვის. მინდა გითხრათ, რომ რაც უფრო მაღალი არის დაფინანსება, რომელსაც სკოლა აძლევს, ანუ უბრალოდ ვეივერი, ანუ გათავისუფლება გადასახადიდან, ესეც ქულობრივად აისახება ჩვენს შეხედულებაში. რა თქმა უნდა, ანუ თქვენ სწორად შეაფასეთ. რა თქმა უნდა, 65%-იანი ფასდაკლების შემთხვევაში ეს რაღაც ქულობრივ არ შეგაცხენთ თავს არ მოგიყვებით ტექნიკაში. ალბათ ინტერესეთ იმახო და ფიქრობთ რომ ყველაფერი გაიგები შეფასებით. ანუ ნებისმიერი ადამიანი რომელიც გამოიმარჯვებს, მან იცის რატომ გამოიმარჯვა და რატომ მიიღო ამდენი ქულა, ვინც ვერ იღებს ქულებს, მანაც იცის თუ რაში დააკლდა ეს ქულა. გასაგებია. და ქალბატონო, დღევანდელ პროგრამაზე თუ შეგვიძლია დღევანდელ პროგრამაზე ორი სიტყვა უკვე ჩვენთან ეკრანზე დიდი ხანია არის. მოგახსენებთ, ეს არის პირველი შემთხვევა, როცა საქართველოსა და საფრანგეთის სახელმწიფო შორის შედგა ხელშეკრულება, არ ვიცი იცით თუ არა თქვენ ამის შესახებ, ხო? ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც ჩვენ სამაგისტრო არის მხოლოდ და მხოლოდ სამაგისტროზე, არა სადოქტოროზე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს პროგრამა დანამატია არსებული პროგრამისა, რომელიც ძალაში რჩება და როგორც საფრანგეთში და იტალია, ხო, უბრალოდ დამატებითი პროგრამა არის. სადაც სამაგისტრო ხარისხზე 1 წლის ვადით M1-ზე და M2-ზე, Master 1-ზე, Master 2-ზე ისწავლიან საქართველოს მოქალაქეები, სხვადასხვა სპეციალობებით, სპეციალობების ჩამონათვალი დღეს პირველ საათში გაჩერდება ჩვენ მოქალაქეების საიტზე და ნახულობა ყველაფერს. ასევე უფრო ინკლუზიურია ვიდრე ექსკლუზიური, ისევ და ისევ კოტირებული იქნება სამაგისტრო სამართალში და ბიზნეს ადმინისტრირებაში. პროგრამა განსხვავდება იმით, რომ ამ შემთხვევაში არა მარტო სახელმწიფო, ჩვენი სახელმწიფო იღებს ქართველი სტუდენტების დაფინანსებაში მონაწილეობას, არამედ ფრანგული მხარეც 50%-ზე. მაყურებელს ხელი ხაზის ნომერს ვეტყვი 240202 დარეკეთ და უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწვდიან აი ამ ტელეფონის ნომერზე. დღეს გაიხსნა პროგრამა და ერთი თვის ვადით გვექნება ექნება საშუალება დაინტერესებულ პირებს, რომ მოგმართონ, მოვიდნენ ფიზ
ფიზიკურად დაგვირეკონ, მოვიდნენ საერთო შეხვედრებზე. ფრანგული და ქართული მხარემაც ერთობლივ შეხვედრებს მოუწყობს, ისევე როგორც ინდივიდუალურად ექნება საშუალება გასაუბრების და იმედი გვაქვს რომ ბევრი საინტერესო აპლიკანტი დაინტერესდება ამ პროგრამით. იბათ, რომ რაოდენობა როგორც თქვენ აღნიშნეთ გაიზარდა 30%-ით ხო თორჩდები და გაცილებით მეცეძლევა ამის შანსი. წარმატება ყველას წინა. სულა ვიდრე თქვენ გთხოვთ რომ შეგვისრულოთ კომპოზიცია ერთი წუთი მინდა რომ ჯერ მაყურებელს მოუთხროთ რა გეგმები გაქვთ ან კიდევ როდის ჩამოგწევთ მეკონა უკვე უკრავთ თბილისში რა ვიცი ჩვენ საგანმანათლებლო პროგრამები გვაქვს ანუ ჩვენ უკვე დიდი ხანია დაწყებული გვაქვს ამაზე ანუ ფიქრი და ასე ვთქვათ რაღაც ვარიანტები გვაქვს სკეჩის ესე ვთქვათ ჩამოწერილი თუ რას გავაკეთებთ რა თქმა უნდა ანუ ეს ორი წელია ხა მე რასაც წავალობ იქ ესეთი საგნები მქონდა რომელიც იყო მაგალითად საგანმანათლებლო გეგმის შექმნა 4 წლის ესეთი რაღაცები რაც ანუ აქ არის სწავლება პროფესიის გარდა ხო ანუ კურიკულუმის შექმნა მაგალითად რომელიც შენი დროის მენეჯმენტი სწორად და შენი არ მე გულისხმობ პირდაპირ აკადემიურ პროგრამას გულისხმობ მაგალითად როგორ უნდა დაიწეროს 4 წლის ჯაზის პროგრამა და შეიძლება ეს გამოიყენოს აი მაგალითად ეხ ჩვენ გვაქვს ანუ ეს იდეა შეიძლება განხორციელდეს აწლეთს მომავალში ანუ შეიძლება ასე შეგავასავით ეხა გიორგი ჩემი თავარი მიზანი ის იყო რომ იყოს ანუ განათლება მიიღო ისეთი რაც აი აქ გამოადგებოდა ჩვენს რა თქმა უნდა ეს არის თამარი მნიშვნელოვანი რომ უკან უნდა დაბრუნდეთ აუცილებლად თხოვ მოუსურათ აშეგვისურვებს გარკვეულად ის სონატას სკანდატი გალამაზი მაშასე ზურა კობახიძე თქვენს წინაშე დიდი მადლობა ამისათვის გიორგის ეღიმება Thank you.
Браво! Браво! Ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმრებს მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენზე კიდევ არაერთხელ გავიგებთ და თქვენს მიღწევებზე და ხო, ჩვენი დღის შოუ და დღის შოუ სალონი კი ასევე მუსიკალურად გაგრძელდება კიდევ ერთი კარგი და სასიხარულო ამბით, იმიტომ რომ როგორც იქნა იხსნება ოპერის თეატრი, განახლებული შენობით, ახალი გეგმებით, ახალი სპექტაკლით, აბესალომ და ეთერი ჯორდანიას დადგმით, ახალი კოსტიუმებით და ჩვენ სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე შემდეგ ბლოკში სტუმრებთან ერთად საუბარს დაგველოდით.